ტექნიკური უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე ნუშის ხეივანი გაშენდება. ღონისძიებაში უნივერსიტეტის რექტორი, პროფესორ მასწავლებლები, ადმინისტრაციის წარმომადგენლები და სტუდენტები მონაწილეობდნენ. ნუშის ხეივნის გაშენება ცნობილ ქიმიკოსის პლატონ გაგნიძის სახელს უკავშირდება. ჩვენ გადავწყვიტეთ სტუდენტებთან, პროფესორ მასწავლებლებთან, კურსდამთავრებულებთან ერთად დღეს მთლიანად ოსტავას ქუჩაზე უნივერსიტეტის ტერიტორიაზე დაგვერგა ნუშების ხეივანი, რომელიც პირველი ავსწრობს ხოლმე საქართველოს და ჩვენ ლამაზ და საყვარელ ქალაქს გაზაფხულის მობრძანებას. ამაში მონაწილეობენ სტუდენტები, პროფესორ მასწავლებლები და რა თქმა უნდა ჩვენი ღირსეული წარმატებული კურსდამთავრებულები. სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ხეები დაიგო გამწვანების ზონაში და უფრო მეტი სიმწვანე და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, კარგი გარემო ჩვენს დედაქალაქს. ეს იქნება ამ ღონისძიების ძირითადი სლოგანი და ინიციატივა. ძალიან მნიშვნელოვანი არის შინაარსობრივად, რომ სტუდენტებმა თავიდანვე აქტიურად ჩაერთონ ეკოლოგიურ პროექტებში, რამე თუ დედამიწა ყველა სახლი არის და ყველა ვალდებული არის, რომ იზრუნოს დედამიწაზე ეკოლოგიური განვითარებისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ხეების დარგვას და გამწვანების პროცესს, სტუდენტები ძალიან სასიხარულო არის, ასე აქტიურად არიან ჩართულები. თბილისის საკრებულოში.